რომ შევხვდი ოთხს და შემდეგ რამოდენიმე წლის მერე აღმოაჩინეთ რომ გემოვნება მქონდა ერთნაირი მუსიკალური და დღეს просто გადავწყვეტეთ რომ ერთად მოგვესმინა იმას რასაც სალსალ გეუსმენით ადრიან და ოთომ პატიჟებს სახში სადაც მე წავედი ჩემი კასეტით ან Led Zeppelin-ის Physical Graffiti ეგეთი ალბომი იყო ერთადერთი ტრეკი დაევასა მან და რომელი ტრეკის მე შევიდა საერთოდ გადაწყვიტა მან როკის მოსმენა სადაც ნახსენები აქვს თავის ტყიურში როკის მოსმენა დამაწყებია ჩემმა მეგობარმა კრესპომა ეს გადავწყვეტეთ შეგვექმნა ჯგუფი. Ну, ბავშვური ამბიციით რა თქმა უნდა, არანაირ აზრზე არ ვიყავით ვაფშე დააკვრა ის და უბრალოდ ბავშვებიდან მღეროდა და ოღონდ ხალხურ სიმღერასაც მე უფეს რომ მოწონდა ისეც. გიმნაზიაში ამღერებდნენ ხოლმე ხშირად და რამოდენიმე ტრეკი დავწერეთ. ჯგუფს სახელი დავარქვით, გადავწყვეტეთ და რაღაც სპეციალური ტანსაცმელები გვწმოდა და ის რა ქვია ჩვენი იმიჯი ჩამოგვეყალიბებია. და მიწაზე მყალი ქართველი ხო ხავს მიწაზე ფულია, გამოფხიზდება თალები. საუბრობთ სასულიერო გიმნაზიაში და ეს ყველაფერი ითვლებოდა და ანუ აკრძალული თემა იყო და აბსოლუტურად დაბუნებული თემა იყო, იმიტომ რომ მოძღვარი არ გაძლევდა რეკომენდაციას თუ შენ სიტყვაზე უსმენდიან სატანისტურ როკს თუ რაღაცა ეგრე მიიჩნევდა. მოდი ახლა წარმოვიდგინოთ რომ ჩვენ ქალაქის ქუჩაში მივიდეთ გავაჩერებთ ეს ადამიანს და ვკითხოთ რაღაცა თვითონ კრესპოს ავიღეთ. უკაცრავად მოხალატეთ. უკაცრავად შეიძლება ეს სამი აი თავად განთავრეთ რომ გამოდიხარ თქვა გავს ორი ვარ გასვიეს ორი დამტაგინდა ну ჩვენ პროექტის მიგვაჩნდა რომ ეს აბსოლუტურად შემდგარი მუსიკა იყო და ავიყვანეთ გიტარისტი რომელიც საკმაოდ კარგად ფლობდა ინსტრუმენტს და იდეინიც იყო ასევე დრამერი სამშობლოვანი იყო იმ პროექტის და იყო ძალიან დიდი დეფიციტი დღემდე დეფიციტია დრამერის აქ ჩვენ ოთორგა ბენდი რეპეტიციობდა უნივერსიტეტის შენობაში. შევხვდით ეკლესიასთან, ძალიან ძვირიანი დღე იყო თითქმის ხავსველით. ну, ვილაპარაკეთ რომ რაღაცა თუ მინდოდა მე მათთან ერთად ჯგუფში შესვლა, ან შევხედავდით რომ მოვეწონებოდი მათაც, ან არ მოვეწონებოდი, ну, ეგა აქვს ვიცოდით არავინ რა მოხდებოდა. ну, დავთქვით ერთი დღე შევეწყვით რა ერთმანეთს თითქმის და გადავწყვიტეთ რომ ერთად გამოვწერებია რა. როგორ დავამახსოვრდა დაახლოებით იცი ფილმიდან რო კადრი დაგამახსოვრდება ერთი რა ანუ შეიძლება სიუჟეტი ვაფშე არ გახსოვდეს ფილმის მაგრამ ეს ერთი კადრი რო გახსოვს აი დღემდე ისე მახსოვს და დიდი სათვალე ეკეთა და მწვანე მაიკა ეცვა ხასხასა მწვანე ფერის მაიკა ეწერა trust me როცა იჩიქება ახალი ჯგუფის წევრი ესე რომ ვთქვათ, ძალიან რთულია რაღაც გარკვეული ადგილი იყოს რა ჯგუფში ამოდენიაზე. კაკას ვთომ მოახერხა ის, რომ აი ორივე ვიყავით ძალიან სრულფასოვანი წევრები, როგორც ის ისე მე რა. ანუ რაღაც ტრეკში ქონდა მას, სოლო იქ მას ქონდა რაღაც მომენტი ისეთი კარგი, რაღაცაში მე რა, ანუ არც ერთი არ ვიყავით ისე
ნაკლები იმით რა. წელს ჩვენმა პროდიუსერმა გადაწყვიტა რომ გაეკეთებია კონცერტი შერატონში ჩვენს. უკვე ჯგუფს ერქვა Other Side და საკმაოდ კარგი იყო თან, გვესიამოვნა ჩვენი ისეთი პუბლიკა, როგორი პუბლიკაც იყო იქ, ძალიან ბევრი ხალხი იყო, ძალიან კარგი საზოგადოება. კონცერტის მერე თავი რაღაც დიდ მუსიკოსებად ავიქვით. წელს შევხვდით მე და კრესპო ერთმანეთს პირველად მესამე კლასში. მეხუთე კლასში გადავწყვიტეთ ჯგუფის შექმნა. მე თავიდან რეპს უსმენდი და პირველად კრესპო მომიტანა Led Zeppelin-ის კასეტა, რომელიც თავიდან ნაკლებად მომეწონა. რაღაც პერიოდის მერე ეს ჩემ ღიურშიც ჩავინიშნა. როკის მოსმენა კრესპომ დამაწყებინა. დაკვრა არც ერთმა არ ვიცოდით. მე ხალხურ მუსიკას ვღეროდი. მერე ბლუზის დაკვრა დავიწყეთ. სწავლის პროცესში რამოდენიმე ტრეკიც დავწერეთ. სკოლაში ხორდებს ვაგროვებდით ინსტრუმენტებისთვის. რამოდენიმე ხანში წაგვერთვეს ინსტრუმენტები და დაგვაბრუნეს ტიკაროსნების რანგში, რადგან როკ მუსიკა სატანურად ითვლებოდა. გაკვეთილების პროცესის განმავლობაში ვხატავდი კრესპოს იმიჯებს, როგორც იქნებოდა მომავალში. სკოლიდან რამოდენიმეჯერ გამრიცხეს, შემდეგ კრესპოც გარიცხეს და განვაახლეთ ისევ რეპეტიციები. პირველი სერიოზული კონცერტი შერატონში ჰქონდა 2010 წელს. ამ დროისთვის უკვე შეკრული ჯგუფი ვიყავით. ამის მერე პაუზა ჰქონდა. კრესპო, ნატა და კოკა აგრძელებდნენ დაკვრას სხვა პროექტში. მე ვისმენებდი. 2012 წლის 15 სექტემბერს მე მოვკვდი. კონცერტზე, სადაც უბრალოდ მე, ნათია და კოკა ჯაზ ერთ-ერთ underground ბარში, ბათუმში ჩამოვიდავთ უბრალოდ როგორც მსმენელი. და კონცერტის შემდეგ გვიან ღამის 2 საათი იქნებოდა ოთონ ხოლოდ გავყოლოდი მას. არ ვიცი რატომ არ გავყევი და წავედი სკოლაზით. უკვე შევამჩნიეთ, რომ ძალიან სწრაფად მიდიოდა რა მანქანა. რამოდენიმეჯერ თითქოს ყველა მთხოვეთ რა, რომ შეინელებინა სიჩქარე, მაგრამ მაინც ადრენალინი რო ქონდა, უნდოდა, უფრო მეტად და მეტად ვითარებდა რა მანქანა სიჩქარეს. შემდეგ რაც მოულოდნელად მანქანა გაფრინდა, ანუ ესე ვთქვათ, სადაც 10 მეტრი იფრინა რა მანქანამ და 3 მეტრის სიმაღლეზე გაიჯახა სტოლბას.
მის დასემის შემდეგ გავიფიშე რამოდენიმე წამი ან რამოდენიმე წუთი ზუსტად არ ვიცი როცა დამოქმედით შევეცადეთ რომ თანადარებეტრიალებინა როცა ამზიმო მდგომარეობა იყო იმიტომ რომ არც ოთო და არც ნიკა თითქმის არ ეხარებოდნენ და უბრალოდ დილით არის ტელეფონის ზარი, სადაც მეუბნებიან, რომ ძალიან ცუდი ამბავია ოთოს თავს. როცა მივიყვანეთ საავადმყოფოში, იქ ეგრევე ქიმები ყველა გამოვარდა. გვეხმარებოდნენ მათგანიდან გამოყვანაში. შემდეგ ჩვენ თითქმის ვერაფერს ვერ შევებოდით, იქ უბრალოდ ვერ ვდებოდით პასუხს, რომ აი ყველაფერი კარგად ყოფილიყო რა. მეორე ყოველდღესთან მეუბნება ოთო არ დავიჯერე ფაქტი რაღაც დილის 9 საათზე ხალხაგუძებული გეუბნებიან ოთო აღარა წარმოუდგენელი ფაქტი იყო ჩემთვის და პირდაპირ ავდექი და წავედი ოთოს სახლისკენ. შემდეგ იქ რა მოხდა მე უკვე აღარ მახსოვს სხვები მიყვებიან დღემდე არ ვიცი რა იყო შოკი იყო იმდენი ხელა რომ Правда, я очень извиняюсь. Ой, спасибо. Аргеси. Аргеси. Metten mai kakadre. თავისმა ქარიზმამ გააკეთა ის რომ ბათუმს ანუ ჩვენ კონკრეტულად ანუ საქართველოს მინდა მასშტაბურად კონკრეტულად ბათუმს დაუტოვა ტიპი რომელიც დღემდე ახსოვთ ისე კი რომ ოთო ქათამაძე რაღაც გარდაიცვალა რაღაც საცოდავი ბავშვი თუ რაღაც არა ის ახსოვთ აბსოლუტურად რაღაც ისევ ცოცხალი და რაღაც ისე ანუ ერთადერთი პიროვნება იყო ქალაქში სადაც მან შექმნა თავისი პიროვნება რომელი პიროვნებაც შეიძლებოდა გამხდა იყო აბსოლუტურად ლეგენდარული პიროვნება და ის ლეგენდა არ იყო მაგრამ დღეს აქ ლეგენდაა თავისი შარმით მხოლოდ შექმნა ორი ბენდი რა ეს იყო other side და იყო post-ot რომელშიც უკვე ოთო აღარ იყო მოკლედ თავისი ენერგიით და თავისი სახელით გააკეთა ის ანდიდი რაღაც რომელიც დღესაც არის და ყოველთვის იარსებობს დარწმუნებული ვარ თუ არ იარსებობს აი post-ot-ოს სახით იარსებობს რაღაცა სხვა სახით უბრალოდ შეესრულება ფორმა ჩემი მუსიკალური კარიერა და ჩემი მუსიკალური ხედვა დაიწყო ოთოც, იმიტომ რომ ოთო მაჩვენა ეგ ყველაფერი და მე ისევ ოთოს მიეწყნა, როდესაც ოთო აღარ იყო და ეხლა საერთოდ მე და კრესპო ვაკეთებს და ვითხოვ სხვა უნდა იყოს, მაგრამ მაინც იმ გზით მიდის და მიუხედავად იმისა, რომ ეგ რაღაცა ქვეცნობიერში ხდება, მაინც ვფიქრობ, რომ აი ალბათ სიცოცხლის ბოლომდე მუსიკას გავაკეთებ და მაინც ყოველთვის დაკავშირებული იქნება ესე თუ ისე მაინც ოთოსთან იქნება დაკავშირებული. როგორც ჩემთვის ისე დარწმუნებული ვარ რომ ყველა ჯგუფის წევრისთვის. Baby
პირველად კარგად არ ვიცოდი რა იყო როკი, მაინც როკი ჩემმა ძმა კრესპომ შემოყვარა. მან მასწავლა ყველა ძველი როკი, ვიცნობ ქართულ როკერებს, მათ System of a Down-ის ერთ-ერთი სიმღერის სახელი ჰქვია. ერთხელ კრესპომ გამომიარა, როკის კონცერტი იწყებაო და გავაკეთე ის იყო მაგარი საკაიფო დღე. You got it.